ეთერში ახალი ცხრაზე სტუდიაში თინა ბეგიაშვილი მუშაობთ. ეს თავარ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ვანო კიარ ჩემი ძიცი და ძალიან სამახოცაც მიმაჩნია. დაკავებულია შინაგანსაქმე და ყოფილი მინისტრის ვანო მერაბიშვილის ბიძა სამართალდამცველები ლევან თუმანიშვილს ხეტყვის უკანონო მოპოვებასა და დოკუმენტების გაყალბებას ადავებიან. მაზმედა ბიძა და მიწიცებდა სახალხო ამის გაფორმის ხეთქილის აქტი ამ სამხარიდან. ეს ვახმებს დავალება და ვახმებს. დაკავებულია და დაკავების ოფისში მიწიცებულია. სამას მესამე ეს არის ხელისუფლების უკანონო ჭრა. ორას მეათე მოკლედ ეს არის ალბის ანგარიშტორება დოკუმენტის განცხადება. დათახალაია იოსებ თოპურიძე და გერონტი ალანია ინტერპოლის სიას სამი ქართველი შეემატა. რამდენი ქართველი იძებნება წითელი ცირკულარით? მათი დაკავების და ექსტრადიციის მიზნით საერთაშორისო ზეგნა გამოცხადდა იმავე დღეს, ანუ 5 დეკემბერს, ხოლო მათი მარცხი წითელი ცირკულარები გამოიცა მიმდებარე წლის 12 დეკემბერს. იშვიათი დაავადების მქონე წინახების პაციენტი და ოჯახი, რომელიც სახელმწიფოს ძვირად ღირებული მკურნალობის თანადაფინანსებას თხოვს. გეგმიურად ესაჭიროება გამოკვლევა ღვიძლისა, ეპისკოპიური და ანალიზებით. რას პასუხობს ოჯახჩანდაცვის სამინისტრო და რამდენი იშვიათი დაავადებაა დაფიქსირებული საქართველოში? იგი ითხოვს სახელმწიფოს გარკვეულ ფინანსურ თანამონაწილეობას იმისათვის, რომ შემდგომში მოხდეს ამ პაციენტისთვის სამშვიდი პრეპარატის მიწოდება. ყოფილი პრემიერ-მინისტრის ვანო მერაბიშვილის ბიძა დაკავებულია ლევან თუმანიშვილი ეჭმიტანილია უკანონო ხეტყვის მოპოვებასა და რეალიზებაში. როგორც მეცხრე არქივისთვის ხდება ცნობილი თუმანიშვილის წინააღმდეგ ჩვენება 40-მდე ადამიანმა მისცა. რას გამით ხდებოდა ხეტყვის მასალის მოპოვება შპს ტაოს მიერ? დეტალები ნახეთ ირაკლი მამალაძის სიუჟეტში. ვანო კიარ ჩემი ძიცი და ძალიან სამახოცაც მიმაჩნია. ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბიძა დიდი ოდენობით ხეტყის მასალის უკანონოდ მოპოვებასა და საბუღალტრო დოკუმენტაციის გაყალბებაში ეჭმიტანილი. ვანო მერაბიშვილის ნათესავის წინააღმდეგ უკვე 40-მდე მოწმე მისცა ჩვენება, მათ შორის შპს ტაოს მთავარმა ბუღალტერმა და რეინჯერებმა. ლევან თუმანიშვილის თანამშრომლები დანაშაულებრივი სქემის დეტალებზე ღიად საუბრობენ. ეს იყო მოპოვებული ბილეთები, ალბათ ყალბათ ასე გამოდის და რამდენადაც ეს პიროვნები დაიკითხნენ და ყველა უარყოფს, რომ მას არავითარი ხეტყი არ მიუტანია შპს ტაოში და მე კიდე მაძლევდა ბილეთს და მიწიცებდა თანხას, რომ ამაში გააფორმე შეზღუდულის აქტი ამ თანხაზე და მეც ვასრულებდი მის დავალებას და წერდი. მიუხედავად ჩემი შინაგანი პროტესტის ასე გამომცხადოს და ისა, მაგრამ ვერ წამოვედი ორგანიზაციიდან, ნანობ დღემდე. უნდა უნდა გამოგვეტანა სიტყვაზე 10 კუბური მეტრი, გამოქონდა 15. სიკეთოთ ეს იყო ლევან სტეფანიჩის დავალება იყო, რომ გავაკეთებია ეგრე და მოქონდა ეგრე. შეფესეტაო, რომლის მფლობელიც ვანო მერაბიშვილის ბიძაა, ახალციხის რაიონში ხეტყის მოპოვებას და რეალიზაციას ახორციელებს. კომპანიის წლიური ბრუნვა რამდენიმე მილიონია. ტაოს თანამშრომლები აცხადებენ, რომ ლევან თუმანიშვილის დავალებით ლიცენზიით გათვალისწინებულ პირობებს მუდმივად არღვევდნენ და ტყეს შეხდნენ, ხოლო მას შემდეგ, რაც გამოძიებას ჩვენება მისცეს, ყოფილი პრემიერის ბიძა სოფლიდან გასახლებით დაემუქრა. როგორ მითხრა და ეგრე მითხრა რა, ნუ ბ***ს თავი დაანებეთ, რომ მომავალში ხო გინდა სოფლის ცხოვრება. ეგ სიტყვები უნდა გადამეცა მე რეზო ზაზაშვილის. ელამი ცოდა ვის სახელი ყენებდა, ვანოს ბიძარო იყო, იქიდან გამომდინარე ყველაფერს აკეთებდა, ყველას ეშინოდა მაგისი ჩერეს ვანოს გამო რა და ყველაფერს თმობდა ხალხი რა, ვინ გაუბედავდა ზედმეც რა. ხეტყის უკანონო მოპოვებასთან დაკავშირებით ვანო მერაბიშვილის ბიძა რამდენიმეჯერ დაიკითხა. მისი დაკავება კი მას შემდეგ გადაწყდა, რაც პროკურატურამ მოწმეებზე ზეწოლის ფაქტები გამოავლინა. ლევან თუმანიშვილის ადვოკატის თქმით, ეჭმიტანილს ბრალს ხვალ წაუყენებენ. დღეს მხოლოდ ვიცით ის, რომ იგი დაკავებულია და დაკავების ოფისში მითითებულია 303, ეს არის ხებუჩქნარის უკანონო ჭრა და 210 მუხლებით ეს არის ალბის ანგარიშტორება დოკუმენტის დამზადება. ამისათვის არის დაკავებული და ხვალ რაც წაუყენებენ ბრალს, ხოლო კუთვნილი იქნება ჩვენთვისაც. ყოფილი პრემიერი და მისი ოჯახის წევრები მედიასთან აღნიშნულ თემაზე საუბარს ერიდებიან. ამ დროისთვის ლევან თუმანიშვილის კომპანიამ ახალციხეში ხეტყის მოპოვება შეაჩერა. სოფელ უდეში შპს ტაოს ხის სახერხი და ოფისები დაკეტილია. დათახალაიასა და მის ყოფილ მოადგილეზე ინტერპოლმა ძებნა ოფიციალურად გამოაცხადა კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მაღალჩინოსნებს საერთაშორისო პოლიცია წითელი ცირკულარით ეძებს. მათ ბრალდჯამთელობისა და სიცოცხლის ხელყოფა ასევე თავისუფლების უკანონო აღკვეთა ედებათ. დეტალები ნოდარ ჩაჩუას სიუჟეტში. დათახალაია კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი იძებნება ინტერპოლის მიერ. სოსო თოფურიძე კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის დირექტორის ყოფილი მოადგილე იძებნება ინტერპოლის მიერ. წითელი ცირკულარით შინაგან საქმეთა სამინისტროს კიდევ ერთი ყოფილი მაღალჩინოსანი გერონტი ალანია იძებნება. საერთაშორისო პოლიციამ ძებნა უკვე ოფიციალურად გამოაცხადა.
ინტერპოლის გენერალური სამდივნოს მიერ აღნიშნული პიროვნებების მიერ მათი დაკავების და ექსტრადიციის მიზნით საერთაშორისო ძებნა გამოცხადდა იმავე დღეს, ანუ 5 დეკემბერს, ხოლო მათ მიმართ წითელი ცირკულარები გამოიცა მიმდინარე წლის 12 დეკემბერს. ჩინეთის საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნების საქმე საერთაშორისო პოლიციის ცენტრალურმა ოფისმა დეტალურად შეისწავლა და მხოლოდ ამის შემდეგ მიანიჭა სტატუსი წითელი ცირკულარი. ინტერპოლის ძებნილ მაღალჩინოსნებს პროკურატურამ ბრალი დაუსწრებლად წაუყენა. თათმინდა კრწანისის შინაგან საქმეთა სამმართველოს სამძებროს უფროს მობილური ტელეფონით დაუკავშირდა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე იოსებ თოფურიძე. Და იმ მოტივით, რომ მისი ნახვა სურდა დეპარტამენტის დირექტორს დავით ახალაიას, დაიბარა თავისთან. საქმე ეხებოდა 2005 წლის 2 იანვარს რესტორან ძველსახლში შინაგან საქმეთა მინისტრის მეუღლის, თაკოსალაყაიასის შეურაცხყოფის მიყენების ფაქტს. დავით ახალაიამ, გერონტი ალანიამ, ოლეგ მელნიკომმა, იოსებ თოფურიძემ და ოთახში მყოფმა სხვა პირებმა სასტიკას სცემეს მთაწმინდა კრწანისის შინაგან საქმეთა სამმართველოს სამძებროს უფროსი, რაც გაგრძელდა დაახლოებით 7 წუთი. ნაცემი მთაწმინდა კრწანისის შინაგან საქმეთა სამმართველოს სამძებროს უფროსი გაიყვანეს დავით ახალაიას ოთახიდან და მოათავსეს იმავე სართულზე მდებარე ერთ-ერთ ოთახში. ინტერპოლი, რომლის ცენტრალური ოფისი საფრანგეთში ლიონშია განთავსებული, ძებნას მსოფლიოს მასშტაბით 6 დანაშაულებრივი მიმართულებით ახორციელებს. საერთაშორისო პოლიციის მიერ ძებნილთა სიაში სულ 156 ქართველია, რომლებიც წითელი ცირკულარით იძებნება. მათ შორისაა აჭარის მინისტრთა კაბინეტის ყოფილი თავმჯდომარე ასლან აბაშიძე, რომელსაც ბრალად ედება გატაცება, თაღლითობა და ასაფეთქებელი ნივთიერების გამოყენებით სახელმწიფოს წინაშე დანაშაულებრივი ქმედების ჩადენა. კიდევ ერთი ცნობილი ქართველი, რომელსაც საერთაშორისო პოლიცია ეძებს, ედვარდ შევარდნაძის ყოფილი მრჩეველი თემურ ბასილია. მას ბრალად თაღლითობა ედება. ცოტა ხნის წინ ინტერპოლმა კიევში წითელი ცირკულარი ძებნილი ოლეგ მელნიკოვი დააკავა, რომელზეც ძებნა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ახალაია თოფურიძე და ალასანიასთან ერთად გამოაცხადა. სამართალდამცველებმა თურქეთში მომხდარი საუკუნის ძარცვის ერთ-ერთი მონაწილე გაგა ავალიანი დააკავეს. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო იუწყება ავალიანს, რომელსაც ოქროლობის ქურდობისთვის სასამართლომ დაუსწრებლად 7 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა თბილისში ჩალაძის ქუჩაზე დააკავეს. შეგახსენებთ, რომ ეგრეთ წოდებული საუკუნის ძარცვა თურქეთის ქალაქ ორდუში 2012 წლის 5 მარტს მოხდა. გამოძიებამ ავალიანთან ერთად ბრალდებულად კიდევ 4 ადამიანი ცნო. 2012 წლის 14 დეკემბერს ქალაქ თბილისის მთავარი სამმართველოს, უბნის ინსპექტორების სამმართველოს თანამშრომლების მიერ დაკავებული იქნა ძებნილი პირი, რომელიც იძებნებოდა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლის პირველ, მეორე და მეოთხე ნაწილებით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისათვის. კერძოდ, თურქეთის რესპუბლიკა ქალაქ ორდუში 2012 წლის 5 მარტს ოქროულობის მაღაზიიდან დაახლოებით 6 კილოგრამი ოქროს საიუველირო ნივთების ქურდობის ფაქტზე. ფილისის ბიუჯეტი დამტკიცებულია. 2013 წლის ბიუჯეტს მხარი 29 დეპუტატმა ორის წინააღმდეგ დაუჭირა, თუმცა სხდომა პროტესტის ნიშნად. ქართული ოცნების თბილისის ქრისტიან დემოკრატიული პარტიისა და პარტია თავისუფლების წარმომადგენლებმა დატოვეს. დღევანდელი ბიუჯეტი 99 მილიონი ლარით ნაკლებია წინა წელთან შედარებით. თუ როგორ ჩაიარა საკრებულოს სხდომამ, ნახავთ კვანცა პაპავაძის სიუჟეტში. ნათმოძრაობაზე მორგებულ ბიუჯეტ ჩვენ რა თქმა უნდა მხარს არ დაუჭერთ. ქალაქის მოსახლეობაზე მორგებული ბიუჯეტი ბატონო ერაყის მოძრაობის ჩვენიანება და ქრისტიანებად იყოფოდა მოსახლეობა. ჩვენ უმეკამათები მაინც რა, ჩვენ უმეკავს აფრებს, ჩვენ ყვებ. ფრაქცია თავისუფლების წარმომადგენლის რეპლიკას ხდომაზე მხარეებს შორის სიტყვიერი დაპირისპირება მოჰყვა. 29-2 წინააღმდეგ თბილისის ბიუჯეტი 640 მილიონი ლარით დამტკიცდა. ოპოზიციური ფრაქციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ბიუჯეტი სოციალურ დახმარებებზე არ არის ორიენტირებული. საკმაოდ კვალიფიციურ და კომპეტენტურ სპეციალისტებთან ერთად შევისწავლეთ. ეს ბიუჯეტი არის მათი დასკვნით და ჩვენი აზრით კორუფციასთან, ზოგი ფაქტორი კორუმპირებული მერის შექმნილი კორუმპირებული ბიუჯეტია, კორუფციული ბიუჯეტია და ჩვენ ვაპირებთ ეს დასკვნა დამოუკიდებელი აუდიტების გადავცეთ შესაბამის ორგანოებს. დედაქალაქის ბიუჯეტი აბსოლუტურად ორიენტირებულია თბილისელებზე, თბილისის მოსახლეობის ინტერესებზე. ჯანმრთელობის და სოციალური დაცვა მთლიანობაში 154 მილიონ 719700 ლარი. ინფრასტრუქტურის ობიექტების მშენებლობა, ექსპლუატაცია და ავარიული შენობების გამაგრება 151 მილიონ 360000 ლარი. ეკონომიკის განვითარება და დასაქმების ხელშეწყობა 7 მილიონ 687500 ლარი. ეს არის მომავალი წლის ბიუჯეტის ძირითადი პრიორიტეტები. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრ ზაზა გაბუნიას თქმით, თანხების დიდი ნაწილი არასოციალურ პროგრამებზეა ორიენტირებული.
გაძლიერებული, არამედ ხელფასებზე, მათ შორის თბილისის თვითმმართველობის ბიუჯეტშიც. ამ მოსაზრებას არ დაეთანხმა ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. მან გადაწყდა, რომ 2012 წელს გამგეობის ხარჯები იყო 480,000 ლარი და გაიზარდა 20-ჯერ და გახდა 2,24. ეს არის დიდი ტყუილი პირდაპირ ესე ვთქვა საზოგადოების შესწორებაში ყოფნა, იმიტომ რომ ეს ხარჯები იყო 2,57 და გაიზარდა 2,24. წინა წელს დიახაც იმოდენობით, ასეც ბატონო ნიკო საუბრობდა, ბიუჯეტი ქონდა ამდენ დაინაცელოდების გამგებას, თუმცა მაშინ ეს ბიუჯეტი დაიხარჯა შრომის ანაზღაურებაზე, საქმეზე, მოსახურებაზე, სუბსიდიებზე, სხვადასხვა სოციალურ ასე ვთქვათ ხარჯებზე, მათ შორის ისე საკითხებს, რომელიც ეხება ჯანდაცვის თემებს. იმავე ოდენობის ბიუჯეტი მომავალ წელს დაიხარჯება მხოლოდ მხოლოდ მომუშავეთა რიცხოვნების მიხედვით სახელფასო ანაზღაურებას. კახა კუკავას, რომელიც ხდომაზე ახალი ინიციატივით გამოვიდა, ბიუჯეტის დამტკიცებისას თხოვნა არ დაუკმაყოფილეს. განის რაიონში ძირითადად ფოტონა ძალოდების რაიონშიც გაჩნდა თბილისის 13 რაიონი, ეგრეთ წოდებული. ეს არის გეტოები, სადაც ცხოვრობენ უღარიბესი და უღატაკესი ჩვენი მოსახლეობა არალეგალურ თავშესაფრებში. ჩვენ ვითხოვთ თანხას აი ამ თბილისის 13 რაიონის ჯერ ადაპტაციისათვის და შემდგომში უკვე ლიკვიდაციისათვის. განის რაიონში არსებულ ეგრეთ წოდებულ გეტოებთან დაკავშირებით საკრებულოს უმრავლესობაში ამბობენ, რომ ფართები თვითმმართველობის საკუთრებაში არ არის და ამ ადამიანებს ქალაქის მერია სხვა ფორმით ქირის გადახდით დაეხმარება. ამინდის გაუარესების გამო ნაქერალას, უღელტეხილსა და გუდაური-კობის მონაკვეთზე მოძრაობა შეზღუდულია და მხოლოდ მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვებით არის ნებადართული. იგივე მდგომარეობა ლარსის სასაზღვრო გამშვებ პუნქტსაც. მეტეოროლოგიურ ცენტრში გამარჯვენ, რომ უამინდობა რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდება. ინფრასტრუქტურის სამინისტროში კი აცხადებენ, რომ საგზაო დეპარტამენტი თვითმმართველობისთვის მზად არის. რა ვითარება უღელტეხილებზე და აღდგება თუ არა მოძრაობა გზებზე, ნახეთ თამთან ეჭყებია სიუჟეტში. ლარსის უღელტეხილზე ამ დროისთვის მოძრაობა აღდგენილია. გადაადგილება დითოლობის, ქარბუქისა და ცუდი ხილვადობის გამო დილით ყველა სახის ტრანსპორტისთვის შეიზღუდა. ლარსის სასაზღვრო გამშვებ პუნქტთან მანქანების რიგი დადგა. აქ ვდგავარ უკვე მესამე დღეა, მოძრაობა არ არის, არც მარილს ყრიან, პოლიციელებიც არაფერს გვეუბნებიან. მოძრაობა აღდგენილია გუდაური-კობის მონაკვეთზეც, თუმცა მხოლოდ მსუბუქი ავტომობილებისთვის. მისაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანი ტრანსპორტისთვის მოძრაობა კვლავ აკრძალულია. თავლია რიკოცეც, თუმცა მოძრაობა შეზღუდული არ არის. აქ გზის გამწმენდი ინტენსიური სამუშაოები მიმდინარეობს. იგივე მდგომარეობაა რაჭაში, ნაქერალას უღელტეხილზეც. ყველაფერი ზადბა, აი აქეთ მანქანა ხვალს, მარი სპეციალური მარი საყრელ მანქანები ხვალს, სამი ცალი კიდევ ველოდებით მეოთხესა, მარილი შებენში ასული, ქვიშაღორში ასული, ზადბა. ინფრასტრუქტურის სამინისტროში ამბობენ, რომ საგზაო დეპარტამენტი ცივი ზამთრისთვის მზად არის. მიმდინარეობდა გაწმენდის სამუშაოები რიგოთ საღოლტეხილო მონაკვეთზე, გომბორზე და გუდაური-კობის მონაკვეთებზე. ამჟამად ჩვენ გვაქვს მოძრაობა შენარჩუნებული ყველა მიმართულებით, ძირითად საერთაშორისო გზებზე და რაიონულ ცენტრებამდე მისასვლელ გზებზე. პერიოდულად ხდება, რა თქმა უნდა, გარკვეული შეფერხებები, მაგრამ მიმდინარეობს რეაგირება დაუყოვნებლივ. ამ ეტაპზე ჩაგეტილი არის მოძრაობა მხოლოდ გუდაური-კობის მონაკვეთზე, სადაც ველოდებით დღის მეორე ნახევარში მოძრაობის აღდგენას. საქართველოში უამინდობა კიდევ რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდება. საქართველოში ამინდის გაუარესება გამოიწვია ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან შემომავალმა ცივმა და ნოტიო ჰაერის მასებმა. დღეს საქართველოში კვლავ მოსალოდნელია უმეტეს რაიონში ნალექი აღმოსავლეთში თოვლის სახით. ხვალიდან დასავლეთ საქართველოში ნალექების ინტენსივობა შესუსტდება, თუმცა ზოგიერთ რაიონში ველოდებით აღმოსავლეთის ქარის გაძლიერებას. თოვლია თბილისის შემოგარენშიც, თუმცა მოსახლეობას პრობლემები ამ დრომდე არ შექმნია. იშვიათი დაავადების პირველი შემთხვევა საქართველოში წლის და 4 თვის პაციენტს თიროზინემია დაუდგინდა. ბავშვი უკვე მეექვსე თვეა ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფება. მარიამ კორახეშვილს დაავადების შესაჩერებლად მხოლოდ ერთი პრეპარატი ესაჭიროება, რომლის ერთი კურსი 33,000 ევრო ღირს. პაციენტს შვეიცარიულმა ფარმაცევტულმა კომპანიამ, რომ გამოგზავნოს მედიკამენტი, სახელმწიფოს თანადაფინანსებაა საჭირო, ოჯახის სახელმწიფოს დახმარებას სთხოვს. რა პასუხი აქვს მშობლების თხოვნაზე ჯანდაცვის სამინისტროს? ნახეთ აი ამ ახარაძის სიუჟეტი. პატარა მარიამი უკვე მეორე დღეა კვლავ საავადმყოფოს დაუბრუნდა. ჩვენს პერიოდულად მუცლის ხრუში სითხე უგროვდება, ამას კი მისი დაავადება განაპირობებს. წლენახევრის პაციენტი თიროზინემიით არის დაავადებული. 10 თვის რომ გახდნენ უკვე, ბავშვს დაეწყო მოხშირებული სუნთქვა და შეწყვიტა ზრდაში მატება, ანუ წონაში აღარ იმატებდა. ჩვენ გაგუჩნდა ეჭვი, რომ ხომ არ იყო რომელიმე ნივთიერებათა ცვლის მოშლის დეფექტი და გავაკეთეთ გენეტიკოსის დახმარებით ახალშობილთა გაფართოებული სკრინინგი და დადასტურდა თიროზინემიის არსებობა. თიროზინემია პირველი ტიპი.
33000 ევროს ღირებულების მედიკამენტი მარიამს გერმანიიდან დიაგნოსთან ერთად უფასოდ გამოუგზავნეს. ორთვიანი მკურნალობის კურსმა ბავშვის მდგომარეობა საგრძნობლად გააუმჯობესა. ხოკერაშვილები მედიკამენტის თანადაფინანსებელს და თიროზინემიის იშვიათ დაავადება და ნუსხაში შეტანას ახლა ჯანდაცვის სამინისტროს სთხოვენ. თუ ყველაფერი კარგად წავიდა ღვთისწყალობით და იმედი მაქვს, რომ ღმერთი არ გაგვწირავს არც მარიამს და არც მე, მაშინ მარიამი ისევ ისეთი ბავშვი იქნება, როგორც მისი ტყუპის ძალი არის ნანო. და მის გონებრივ და ფიზიკურ განვითარებას არ დაეტყობა ის სირთულეები, რა სირთულეებიც მან აი ამ 5 თვის განმავლობაში გადაიტანა. ჯანდაცვის სამინისტრო მედიკამენტის თანადაფინანსებისთვის მზადყოფნას გამოთქვამს. ეს შვეიცარიული ფარმაცევტული კომპანიის ერთ-ერთი მოთხოვნა იყო. დაიწყება ახლა უახლოეს დღეებში დიალოგი ამ კომპანიასთან, რომ მიწეულიქნა შეთანხმება, რომ უწყვეტად მიეწოდოს ამ პაციენტს აღნიშნული მედიკამენტი. გარდა ამისა, ყველა იმ სერვისის დაფინანსებისათვის, რომელიც პაციენტს სჭირდება და პარალელურად შეიძლება დადგეს მისი ამბულატორიული თუ სტაციონარული მკურნალობის აუცილებლობა, სამინისტრო ასევე გამოთქვამს სატყოფნას. მარიამს ორი კვირის სამყოფი მედიკამენტი დარჩა. თუ სახელმწიფო გადაწყვეტილებას დროულად ვერ მიიღებს, შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულ ზღვარს მიუახლოვდება. დაემატება თუ არა მისი დაავადება 24 იშვიათი დაავადების ჩამონათვალს, ამაზე ჯანდაცვის სამინისტრო უახლოეს დღეებში იმსჯელებს. საქართველოს რეგიონების მოსახლეობა სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურის დაგვიანების გამო უკმაყოფილოა. მათი თქმით, 03-ში კუპი გამოძახების ადგილზე ხშირად ნახევარი საათის დაგვიანებით მიდის. რეგიონულ სამსახურში ამ პრობლემების მიზეზად არასწორად გადაცემულ მისამართს ასახელებენ. 112-ში კი განმარტავენ, რომ სრულყოფილი ინფორმაციის მოსაპოვებლად კოლ-ცენტრი აქტიურად მუშაობს. თბილისში გადარეკვებს და შემდეგ საავადმყოფოსთან დაკავშირებას ძალიან ხშირად კინაღა მოჰყვა ფატალური შედეგები. თელავის მკვიდრი ლალი გოგოჭური ერთ-ერთია, ვინც სასწრაფო სამედიცინო დახმარების დაგვიანების გამო დაზარალდა. გოგოჭურის თქმით, მისი ოჯახის წევრს ამ მიზეზით ჯანმრთელობის მდგომარეობა გაურთულდა. ჩემი ოჯახის წევრი ცუდად გახდა, დავრეკეთ თბილისში, გამოვიძახეთ სასწრაფო, აქედან სანამ იქიდან აქ გადმოამისამართეს, ნახევარი საათი გავიდა და ფაქტიურად ძალიან ცოტა დრო იყო დარჩენილი, მოასწრეს და კიდე კარგი მოასწრეს, თორე ფატალური შედეგი დამთავრდებოდა. 112-ის ოპერატორები ძალიან სწრაფად იღებენ გამოძახებას, მაგრამ თუმცაღა უჭირთ იმართ მისამართის დაზუსტება, ხანდახან გვარის დაფიქსირება სწორედ. და ცხადია, რომ არასწორად მოცემული მისამართით და არასწორად მოწუდილი პაციენტის გვარით ჩვენ გვიჭირს იმ პაციენტთან თავის დროზე მისვლა. ზუგდიდის სამედიცინო დახმარების სამსახურში ამბობენ, რომ დაგვიანების მიზეზი ხშირად გამოძახების რანჟირების სისტემის არარსებობა. მედიკოსების თქმით, პრობლემის მოსაგვარებლად გადაუდებელი და ნაკლებად მძიმე შემთხვევების დახარისხება უნდა მოხდეს. არის ისეთი გამოძახება, სადაც არ ჭირდება სასწრაფო დახმარება და მაინც იძახებს სასწრაფოს პატარა წნევის მომატების თუ თქვა პატარა თავის კივილის თუ მე ვლაპარაკობ სერიოზულ პრობლემაზე და ჩვენ მივდივართ იქ სადაც არ არის არაფერი ძირითადი სერიოზული და ვაგვიანებთ იქ სადაც სერიოზული გამოძახება არ. დაგვიანებული დახმარების მიზეზებზე საუბრობენ ქუთაისის სამედიცინო დახმარების სამსახურშიც. ცენტრის მენეჯერის თქმით, 112-ის კოლ-ცენტრიდან ზოგჯერ მისამართის შესახებ არასწორ ინფორმაციას აწვდიან. ძირითადად არის მისამართები, არასწორი მისამართის მოწოდება, რაც ქმნის გარკვეულწილად ჩვენი ოპერატორებისთვის და ზოგადად სამსახურისთვის პრობლემას. 112 გისმენთ? 112-ის ოპერატორი ახლა სწორედ რეგიონიდან შემოსულ ზარს პასუხობს და პაციენტის შესახებ დეტალურ ინფორმაციას ერთ წუთზე ნაკლებ დროში იღებს. ის რეგიონალურ სამსახურს უკვე დამუშავებულ მონაცემებს უგზავნის. მოსახლეობას კოლ-ცენტრის 40 თანამშრომელი 24 საათის განმავლობაში უწყვეტ რეჟიმში ემსახურება. რეგიონებიდან მიღებული ზარის შემთხვევაში ხდება ზარის იდენტიფიცირება, რეგიონის იდენტიფიცირება და დარეგისტრირება ზარის ჩვენს ელექტრონულ სისტემაში და საუბრის დასრულებისთანავე დაკავშირება შესაბამის რეგიონულ სადისპეჩეროსთან და ამ ინფორმაციის მიწოდება რეგიონის დისპეჩერისთვის. 24 საათიანი საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრი გადაუდებელი დახმარების შესახებ ინფორმაციას მთელი საქართველოდან ერთ ნომერზე იღებს. როგორც სამსახურში განმარტავენ გადაუდებელი დახმარების სამი სამსახურის ნომრის ცენტრალიზება მოსახლეობის მომსახურების გაუმჯობესების მიზნით მოხდა. ახლა ჩვენ ეთერში რეკლამის დროა, ხოლო რეკლამის შემდეგ თქვენ ნახავთ.
ძალიან წყნარი დასახლებაა და ვერასოდეს წარმოვიდგენდი, რომ მსგავსი საზარელი მკვლელობა ოდესმე მოხდებოდა. სპორტულ დარბაზში ვიყავით, როცა შვიდი გასტროლის ხმა გაისმა. მასწავლებელმა ყველანი ერთ კუთხეში დაგვაყენა. სროლა კი არ წდებოდა. ტრაგედია შეერთებულ შტატებში, სკოლაზე თავდასხმას 20 ბავშვი და 7 მასწავლებელი ამსხვერპლა. ბოლო წლების განმავლობაში ბევრი ტრაგედია გადავიტანეთ მსგავს საზარელ ამბებზე. ყოველთვის ვრეაგირებ არა როგორც პრეზიდენტი, არამედ როგორც მშობელი. რატომ ყიდულობენ ქართველებიც საცალ იარაღს და რომელ კატეგორიას შეუძლია მისი დარება საქართველოში? პარადირო იარაღს დარების უდება ნებისმიერ მოქალაქეს, ვინც გაიფორმებს, ხოლო ცესაცხოვრებ მოკლეს ხახმულიანი იარაღი და მაგისტარების უბნება უნარჩუნდება თადარიგის ოფიცრებს. განაგრძობთ გამოშვებას. ცვლილებები ნარკოპოლიტიკაში. საქართველოს პარლამენტი ნარკომომხმარებლისთვის სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობას ამცირებს, თუმცა პარალელურად ნარკოტიკის მომხმარებლისთვის დაკისრებული ჯარიმა იზრდება. თუპირი ნარკოტიკული ნივთიერების მეორე ჯერზე მეტად მომხმარებისთვის 2000 ლარი ჯარიმდებოდა. წარმოდგენილი საკანონმდებლო ინიციატივის მიხედვით ჯარიმის ზედაზღვარი 3500 ლარამდე გაიზრდება. რატომ აკრიტიკებენ სპეციალისტები კანონმდებლობაში მოსალოდნე ცვლილებებს და როგორია იმ ადამიანების დამოკიდებულება, ვისაც აღნიშნული პრობლემა პირადად ეხება? ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ესე უბრალოდ ქუჩაში მივიდოდი, ეგრეთ წოდებულ გრაზდანებს ჩაცმული ადამიანები მოვიდნენ, მოხდა ჩემი გაჩერება. გიორგი იხსენებს, როგორ გააჩერეს ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ მყოფი ქუჩაში და ნარკოლოგიური ექსპერტიზისთვის კლინიკაში გადაიყვანეს. მან ნარკოტიკების მოხმარებისთვის ერთწლიანი სასჯელი ცოტა ხნის წინ მოიხადა. ვერ მოახერხე იმ თანხის იმ ჯარიმის გადახდა, რაც სასამართლომ მომისაჯა ერთ სიტყვით. და ერთი წელი მომწია სასჯელი, ერთი დოზა რომ აღმოგიჩინონ ჯიბეში, ერთი ადამიანის დოზა ხდება 7-დან 14 წამდე ადამიანის დაკავება. პარლამენტი ნარკომომხმარებლებისთვის სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას ამცირებს. სისხლის სამართლის კოდექსიდან 173 მუხლის ამოღებით ადამიანის სისხლში ნარკოტიკის აღმოჩენის შემთხვევაში მას პატიმრობა აღარ დაემუქრება. სამაგიეროდ იზრდება ჯარიმა. თუ დღეს მოქმედი კანონმდებლობით ნარკოტიკული ნივთიერების სამჯერ და მეტად მოხმარებისთვის ჯარიმა 2000 ლარია, ცვლილებების მიხედვით ეს თანხა 3500 ლარს მიაღწევს. სახლები აღარ აქვთ ბიჭებს იმის გამო, რომ მოიხმარენ ნარკოტიკებს. განამარტოთ მათ ოჯახის წევრებს. ნარკოლოგი დავით ოთიაშვილი ნარკომანიის პრობლემის რეგულირების ალტერნატიულ კანონ პროექტზე მუშაობდა. ის ნარკოტიკების მოხმარების დეკრიმინალიზაციას პოზიტიურად აფასებს, თუმცა მიიჩნევს, რომ ჯარიმების ზრდა არაეფექტური მექანიზმია. პრევენციული ეფექტი აქვს თავად ფაქტს, დასჯას, დაჯარიმებას და არა თანხის ოდენობას. ჩვენ ვიცით და ათასობით მაგალითი და შემთხვევა გვაქვს იმისა, რომ ეს მაღალი ჯარიმა რეალურად აწვება ძალიან დიდი თვითათ ისედაც ძალიან ცუდ მდგომარეობაში მყოფ ოჯახს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გუგული მაღრაძე ჯარიმების შემცირებას ემხრობა, თუმცა მათი გაუქმების კატეგორიული წინააღმდეგია. კანონ პროექტის მთავარ ღირსებად ის მომხმარებლისთვის სისხლის სამართლებრივი დევნის მოხსნას მიიჩნევს. წინასწარ ვერ გეტყვით, როგორ იქნება პარლამენტის პოზიცია, რომ მე მაგალითად ხარს დაუჭერ იმას, რომ დაწევა მოხდეს ამისი. ციხეების სავსე იყო ასეთი ადამიანები და მანიპულირება ხდებოდა მათი ნების სხვადასხვა დროს იქ საარჩევნოდ გამოყენება და სხვადასხვა. ესე იგი დაცულები იქნებიან მომხმარებელი, რომ არ მოხდება ციხეში. ეს ადრესი უნდა მომხდარიყო გაცილებით რამოდენიმე წლით ადრე. იმიტომ უნდა გავითვალისწინოთ თუნდაც სხვა ქვეყნების მაგალითი, რომ აღიარებს უკვე მთელი მსოფლიო, რომ ეს ადამიანები არიან ავადმყოფები. გიორგი ამჟამად ჩანაცვლებით თერაპიას გადის. მან ცოტა ხნის წინ არასამთავრობო ორგანიზაციაში დაიწყო მუშაობა, სადაც ნარკომანიის პრობლემის დაძლევაში სხვა ადამიანებს ეხმარება. ალბათ მთელი ცხოვრება მექნება ის მომენტი, სინანულის მომენტი, რომ მე არ უნდა მომეხმარო ნარკოტიკები. რაწერია მერიასა და კომპანიას სიტი პარკ შორის დადებულ ხელშეკრულებაში საკრებულოს ოპოზიციონერი წევრები ხელშეკრულების ასლის მოპოვებას ამდრომდე ცდილობენ. ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრი კობა ბექაორიკი თბილისის მერსა და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე მამკა ახვლედიანს ფარულ გარიგებაში ადანაშაულებს. სიტი პარკი და მერია ამ თემაზე საუბარს გაურბიან. სერგო ზაქარიაშვილი უკვე რამდენიმე წელია ტაქსის მძღოლად მუშაობს. სიტი პარკის ბარათი ახალი სისტემის დანერგვისთანავე შეიძინა, რადგან იცის, რომ დაჯარიმებისა და მანქანის ევაკუატორით გადაყვანის შემთხვევაში უფრო მეტი თანხის გადახდა მოუწევს. არ უნდა იყოს მაქსიმალა ჯარი. აი ჯარიმა ვიღაცა ყოიგებს არა იმ იქიდან რაღაც მოსაგებს. გადაიტანა ვიღაცა წილია. ისე ხო არა? სიტი პარკის სადგომები უკვე 5 წელია არსებობს, თუმცა საკრებულოს წევრები მერიასა და სიტი პარკს შორის დადებული ხელშეკრულების პირობების გაცნობას ამდრომდე უშედეგოდ ითხოვენ. ჩვენ გამოთხოვილი გვაქვს ხელშეკრულების ტექსტი მერიიდან და ბუნებრივია ვაპირებთ, რომ ესეც გავხადოთ იმ ერთ-ერთ ბრალდებად თბილისის მერის წინააღმდეგ, რომელსაც უნდა მოყვეს სისხლის სამართლის გამოძიების დაწყება.
ფარულ მოლაპარაკებებზე საუბრობს საკრებულოს იმდროინდელი წევრი კობა ბექაურიც, რომელიც კონკრეტულ სქემაზე ამახვილებს ყურადღებას და გიგი უგულავასა და მამუკა ახლედიან სიტი პარკის ლობირებაში სდებს ბრალს. ჩვენ შემოვიყვანეთ მახსოვს კერა რამდენიმე კომპანია, რომელმაც პრეზენტაციაც გამართა, გაუმართა ქალაქ თბილისის მერიას და საკრებულოს. შემდეგ მე აღარ ვიყავი უკვე თბილისის საკრებულოში. ამის მერე გამოცხადა ტენდერი, მათ გავამარჯვებინეს და ამის შემდეგ გახდა აღნიშნული კომპანია თბილისის ოპერატორი. პირდაპირ იყო, რა თქმა უნდა, და პირდაპირ არის ინტერესები. მე პირდაპირ მახსოვს, რომ ამით რამდენჯერმე იყო, ალბათ 10-ჯერ, 15-ჯერ მამუკა ახლედიანი დაკავშირებული ამ ადამიანებთან. კობა ბექაური ხელშეკრულების დეტალებზეც საუბრობს და ვარაუდობს, რომ სწორედ ამ დეტალების გამო არიციან საკრებულოს ოპოზიციონერმა წევრებმა მისი შინაარსი. მე როგორც ვიცი, მათ აქვს კონტრაქტი, რომ თუ ისინი მათ შეექნებოდა რამე პრობლემა, 60 მილიონი უნდა გადაეხადა მერიას მათთვის. ბექაურის ბრალდება სტუდია GNS-ის კვირის რეპორტაჟში უარყო მამუკა ახლედიანმა. არანაირ კავშირი ჩემსა და სიტი პარკ შორის არ არსებობს, გარდა იმისა, რომ მე, როდესაც მოხდა პარკირების შესახებ ტენდერის თუ ტენდერის გამოცხადება, თანამდებობრივად მევალებოდი ამ ტენდერის ჩატარება, ჩავატარეთ ეს ტენდერი, მიიღებდა მონაწილეობა 3-4 კომპანია, აღარ მახსოვს ზუსტად, გამოიმარჯვა სიტი პარკმა, ხოლდახოლდ იმ პრინციპიდან გამომდინარე, რიგი ყველაზე უფრო მეტ პროცენტს უხდიდა თბილისის მერეს. ხელშეკრულება, რომლის პირობებით საზოგადოების დიდი ნაწილისათვის უცნობია, ტელეკომპანია მეცხრე არხმაც გამოითხოვა, თუმცა აღნიშნული დოკუმენტი ამდრომდე არც მერიას და არც სიტი პარკს არ მოუწოდებია. უფრო მეტიც, ისინი ამ საკითხზე კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ. ყაზმუნაიგაზი თბილისის გაზ გამანაწილებელ კომპანიაში მართვის სადავეების დაბრუნებას ითხოვს. ყოფილ ხელისუფლებასთან 4-წლიანი უშედეგო მცდელობის შემდეგ ყაზახურ კორპორაციას საკუთრებაზე უფლების აღგენა ახალმთავრობასთან მოლაპარაკებით სურს. პრობლემა დავალიანებაა, რომელიც ყაზახ ინვესტორს 2009 წლამდე გაზის მომწოდებელთან დაუგროვდა. დღემდე ყაზტრანგას მარეგულირებელი კომისიის მიერ დანიშნული დროებითი მმართველი განაგებს, რომელსაც კუთვნილი 40 მილიონი დოლარი ერთ წელიწადში უნდა ამოიღო. ვადა 4 წლამდე ისე გაიზარდა, რომ ყაზახი ინვესტორის ინტერესები ბოლომდე იგნორირებული დარჩა. პრობლემა დღემდე მოგვარებულა. თბილისისთვის მიწოდებული გაზის გაუსტუმრებელი დავალიანების გამო ყაზტრანს გაზის მფლობელი ისევ თამაშ გარემ მდგომარეობაშია. 4 წლის წინ წარმოქმნილ 40 მილიონიან ვალს, რომელიც საურავობით უკვე 65 მილიონ დოლარს აღწევს, დროებითი მმართველი ვერ ფარავს. კომპანიის მართვას კი მესაკუთრე მხოლოდ ვალის გადახდის შემთხვევაში დაიბრუნებს. ყაზახი ინვესტორისგან თანხა ფინანსთა სამინისტრომ უნდა მიიღოს. Почему эти деньги не шли в счёт погашения? Модит давитвалот да гаваркуйот, ратом ар фаравда специалური მმართველი ყაზტრას გაზიდან ამოღებული 30 მილიონიანი დებიტორული დავალიანებითა და ზემოგებით მიღებული შემოსავლით ვალს. დღემდე კომპანიის ფინანსებთან წდომა არ გვაქვს და ვერ გეტყვით, სად მიდიოდა ეს თანხები. თუმცა ეჭვი უკანონობაზე სერიოზული გვაქვს. ყველა ეს კითხვა ძველ მთავრობასთან უნდა დაისვას. თუ კი ბუღალტერიას შევადარებთ, არც ის გამიკვირდება, რომ რეალურად სახელმწიფოს კონდეს ჩვენი ვალი. ის რაც მენეჯერმა ვერ მოახერხა თავრობასთან ოფიციალური ასანაცილებს მოაგვაროს. ყაზახეთის ხელისუფლების პოზიციის მიუხედავად ქართულ მხარეს კონკრეტული გადაწყვეტილება ჯერ არ აქვს. მე ვფიქრობ, საზოგადოებისათვის მალე შესაძლოა ახალ წლამდეც გახდეს ცნობილი, თუ რა ხდებოდა ფინანსურად ამ მიმართულებით, ვალთან დაკავშირებით. გაწერილია გრაფიკი გადახდის, თუმცა მე ვერ გეტყვით, რომ აქამდე ყველა ვალდებულებას ყაზტრანსგაზ თბილისი ფინანსლად დასრულებდა, თუმცა ამ მიმართულებით ჩვენ ვუშავთ. ვალის მომსახურების არაეფექტური მენეჯმენტის მიუხედავად ყაზტრანსგაზში დროებითი მმართველობის სქემის შეცვლას არ გეგმავს მარეგულირებელი კომისია. მას ამხრივ განმავლობაში კომისიაც არაეთხელ არცერთხელ არ მომართავთ და საერთოდ არ ქონდეთ ინტერესი, რომ დაბრუნებულიყვნენ კომპანიაში და შესრულებენ მართვაში. ფინანსთა სამინისტრომ თავადმანებას გადაწყვეტილება და როგორც ისინი მომართავენ კომისიას, რა ქონდა კომისიამ ზად არის მიიღოს კანონიერი გადაწყვეტილება იმ კუთხით, რა კუთხითაც იქნება ამ შემთხვევაში ფინანსთა სამინისტრო ჩამოყალიბებული, თუ როგორ ექნება მათრო გაგზავნეს მუშაობა ყაზახეთის თბილისში. საკუთრების შელახული უფლების გამო 2 წლის წინ ყაზახური მხარე საარბიტრაჟო სასამართლოში ჩივილს აპირებდა. ყაზახებმა პოზიცია ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის გამწვავების თავიდან აცილების მიზნით შეცვალეს. პრობლემის მოუგვარებლობის შემთხვევაში არაა გამორიცხული ინვესტორის ძველი გადაწყვეტილება მიმართოს სასამართლოს, ისევ აქტუალური გახდეს. კონექტიკუტის შტატში დატრიალებული ტრაგედიის გამო შეერთებულ შტატებში 4-დღიანი გლოვა გამოცხადებული. ქალაქ ნიუ-თაუნში სკოლაზე თავდასხმას 20 ბავშვისა და 6 მასწავლებლის სიცოცხლე იმსხვერპლა. დაღუპულთა შორისაა თავდასხმის მსმელიც, მან თავი მოიკლა გამომძიების წინასწარი ვერსიით. მკვლელი სკოლის მასწავლებლის შვილია. გავრცელებული ინფორმაციით მან საკუთარი დედაც მოკლა. გვამების ამოცნობა დაწყებულია. დაღუპულთაგან ყველაზე მცირეწლოვანი 5 წლისაა.
ნიუთაუნის მოსახლეობა შოკირებულია. კონექტიკუტის შტატის პატარა ქალაქი ახლა მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია. დილით 10 საათისთვის შეიარაღებულმა ახალგაზრდა მამაკაცმა ადგილობრივ დაწყებით სკოლაში სასაკლაო მოაწყო. მან 20 ბავშვი და 6 მასწავლებელი ამოხოცა. This town is 300 years old. ჩვენი ქალაქი 300-წლიანი ისტორიის განმავლობაში ეს ყველაზე საშინელი დღეა. ძალიან წყნარი დასახლებაა და ვერასოდეს წარმოვიდგენდი, რომ მსგავსი საზარელი მკვლელობა ოდესმე მოხდებოდა. თვითმხილველების გადმოცემით სკოლაში 100-მდე გასროლის ხმა გაისმა. თავდასხმის დროს შენობაში 600-მდე 5-დან 10 წლამდე ასაკის ბავშვი იმყოფებოდა. სპორტულ დარბაზში ვიყავით, როცა 7 გასროლის ხმა გაისმა. მასწავლებელმა ყველანი ერთ კუთხეში დაგვაყენა. სროლა კი არ წყდებოდა. გამოძიების წინასწარი ინფორმაციით თავდამსხმელი 24 წლის რაიან ლანზა. მან ცეცხლი ჯერ დირექციის ოთახში, შემდეგ კი საკლასო ოთახში გახსნა. სამართალდამცველებმა შემთხვევის ადგილიდან 4 ერთეული ცეცხლსასროლი იარაღი ამოიღეს. ყველა მათგანი თავდამსხმელის დედის სახელზეა დარეგისტრირებული. მკვლელობის მოტივის დასადგენად მიმდინარეობს გამოძიება. Another friend of mine. როგორც მიხრეს ნიღბიანი მამაკაცის სკოლაში შევარდა და სროლა დაიწყო. გაუგებარია როგორ მოხვდა იგი შენობაში. იმისთვის რომ შეხვიდე ზარი უნდა დარეკო. შიგნიდან უნდა დაგინახონ და მხოლოდ ამის შემდეგ იღებენ კარს. სავარაუდოდ თავდამსხმელ სკოლაში იცნობდნენ. სკოლაზე თავდასხმასთან დაკავშირებით თეთრ სახლში პრეზიდენტის საგანგებო ბრიფინგი გაიმართა. ბარაკ ობამამ დაღუპულთა ოჯახებისთვის მისამძიმრებისას ემოცია ვერ შეიკავა. We've endured too many of these tragedies. ბოლოწლების განმავლობაში ბევრი ტრაგედია გადავიტანეთ მსგავს საზარელ ამბებზე ყოველთვის ვრეაგირებ არა როგორც პრეზიდენტი არამედ როგორც მშობელი. დღეს ეს შემთხვევა, ვიცი რომ ყველა ამერიკელი მშობელი დღეს ისევე ღრმა და დამწუხრებული როგორც მე. პრეზიდენტმა ქვეყანაში 4-დღიანი გლოვა გამოაცხადა. თეთრ სახლსა და სახელმწიფო დაწესებულებებზე დროშებია დაშვებული. ამ ფაქტის შემდეგ ჩვენ დამინტერესდით, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ადამიანი საქართველოში, რომელსაც იარაღის ტარების უფლებას აძლევენ. არაოფიციალური მონაცემებით, იარაღის მაღაზიებში ყოველწლიურად ათეულობით ცეცხლსროლი იარაღი იყიდება, თუმცა რიგითი მოქალაქეებისთვის იარაღის შეძენა ტარების უფლების მოპოვება გამკაცრებულია. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. როგორც თვითონ ამბობს, მხოლოდ მოყვარულია. თუმცა ამის მიუხედავად სახლში 6 ცეცხლსასროლი იარაღს ინახავს. მათგან 2 პისტოლეტი და 1-ის რევოლვერია. საქართველოს კანონმდებლობით ასეთი ტიპის იარაღის ტარების უფლება უბრალო მოქალაქეს არ აქვს. მისი მხოლოდ შენახვის უფლება არსებობს. ამას ზაზასუხიშვილი ერთგვარ დისკომფორტად თვლის. თუმცა იქვე აღნიშნავს, რომ საქართველოში იარაღის ტარების კულტურა არ არსებობს და მკაცრი კანონიც ამის ბრალია. დისკომფორტი რაშია ახლა? კაცი რომელიც იარაღის მოყვარულია, მას ყოველთვის უნდა რომ ისროლოს ამ იარაღიდან. ჩვენთან არ არის ტირები. გადატანის ნებართვა პრინციპში შეიძლება აიღო, მაგრამ სად უნდა წაიღო? იარაღის კულტურა ჩვენთან არ არის განვითარებული. სად გამოვიყენოთ, სად ვისროლოთ, ნასომა ვისროლოთ, სუფრაზე ვისროლოთ, არ ვისროლოთ და ასე შემდეგ. ალბათ აი ამ კულტურის ნაკლებობის გამოძახილი არის ეს ჩვენი კანონმდებლობაც. თბილისში ცეცხლსასროლი იარაღის რამდენიმე მაღაზია. ვიდრე იარაღი დახცე მოხდება, მის აღრიცხვას შინაგან საქმეთა სამინისტროში ატარებენ. ხდება ბალისტიკური შემოწმებაც. ტარების უფლებით რევოლვერის შეძენა მხოლოდ მოქალაქეების გარკვეულ ნაწილს შეუძლია. თადარიგის ოფიცრებს, საქართველოს პარლამენტის წევრებს და საკონსტიტუციო და უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებს. იარაღის ყიდვის მსურველი კი პირველ რიგში განცხადებით შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართავს. უნდა წარმოადგინოს პირადობის მოწმობა, თუ პირველად იფორმებს იარაღს, ხო, და არც მართვის მოწმობა აქვს, უნდა წარმოადგინოს ჯანმრთელობის ცნობა, უცილებლად, რა თქმა უნდა, აიფორმებს ნებისმიერ იარაღს თავის სრულისაგან შენახვის უფლებით, თუ ამ ზოგადად ამ კრიტერიუმებს თუ აკმაყოფილებს. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში პისტოლეტის ტარება აკრძალულია, მას თავისი მომხმარებელი მაინც ყავს. ერთ მაღაზიაში მთელი წლის განმავლობაში საშუალოდ რამდენიმე ათეული რევოლვერი იყიდება. გამკაცრებულია ვაზნების შეძენაც. არის საჭირო ნებართვა შინაგან საქმეთა სამინისტროდან, მომსახურების სამინისტროდან, მომსახურების სამსახურიდან, კერძოდ ქავთარაძის 5 ანუმე. ძირითადში ჩვენ შეგვიძლია გამოყოთ ვალტერის ტიპის იარაღები, ჯეიმს ბონდის რო ეძახია, ჯეიმს ბონდის იარაღი, ძირითადში მოთხოვნადი არის ეს იარაღები. მოყვარულები ამბობენ, რომ იარაღს მხოლოდ ერთხელ იყენებენ და ისიც შეძენისას, მაშინ როცა მისი გამოცდა ხდება. საქართველოში პისტოლეტის და რევოლვერის ტარებას კანონი გრძალავს, ამიტომ ისინი მხოლოდ ფლობელის სახლში ინახება.
აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე კვლავ ჩებიან აღნიშნული პრობლემა ქართული და აზერბაიჯანული მხარეების შეთანხმების მიუხედავად კვლავ გადაუჭრელია. მამკვარეშიძის განცხადებით შესაძლოა სადავო ტერიტორიები ყოფილ ხელისუფლებას აზერბაიჯანული მხარისთვის უკვე გადაცემული აქვს. ქართული და აზერბაიჯანული მხარეების შეთანხმების მიუხედავად აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე კვლავ რჩებიან. ექსპერტი კავკასიის საკითხებში მამუკა არეშიძე არ გამორიცხავს, რომ გარეჯის სადავო ტერიტორიები ყოფილ ხელისუფლებას აზერბაიჯანული მხარისთვის უკვე გადაცემული აქვს. არც ერთი დოკუმენტით, რომელიც ჩვენ გვაქვს შესწავლილი საბჭოთა პერიოდიდან 1929 წლიდან ვიდრე დღემდე, არც ერთი დოკუმენტით ეს არ არის აზერბაიჯანის ტერიტორია. მაგრამ ესე იგი არის რაღაცა გადაწყვეტილება ეთყობა მიღებული რაც საზოგადოებამ არ იცის რომლის მიხედვითაც ეს ტერიტორია ეთყობა გადაეცა აზერბაიჯანს. იქაც აღარ იყო პრობლემა. მონასტრის მოძღვრის მამა ანდრიას თქმით, მესაზღვრეები ამ ეტაპზე სასულიერო პირების, მომლოცველებისა და ტურისტების გადაადგილებას არ ზღუდავენ. თუმცა ჩიჩხატურის ციხეზე ასულებს, რომელიც სტრატეგიული სიმაღლეა აზერბაიჯანელმა მესაზღვრეებმა, მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს უთხრა, რომ მათ ტერიტორიაზე იმყოფებოდა და გადაღების უფლება არ მისცა. პრობლემა არ არის არც სასულიერო პირებისთვის, არც მომლოცველებისთვის, არც უცხოელი ტურისტებისთვის ყველა შეუძლია ავიდნენ და მოილოცონ ვისაც და ან დაათვალიერონ. მამუკა არეშიძის შეფასებით დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექს აზერბაიჯანული მხარისთვის როგორც პოლიტიკური ასევე ისტორიული კუთხით სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს. აზერბაიჯანში არის მეცნიერთა ერთი ჯგუფი რომელიც თვითონ სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს რომ დავით გარეჯის ნაწილი მაინც მათ საკუთრებაში იყოს იმიტომ რომ ამით ისინი ცდილობენ დაამტკიცონ თავისი ალბანური წარმოშობა. ანუ ისინი თვლიან, რომ ისინი არიან ალბანელთა შთამომავალი. და ეს მათ პოლიტიკურ ბრძოლაში ეხმარება, იმიტომ რომ თუ მათ მოახერხეს დაამტკიცონ, რომ ალბანელები შთამომავლები არიან, მაშინ ყველა ძეგლი, რომელიც ყარაბაღის ტერიტორიაზე განლაგებული, სომხური კულტურის ნაწილი რომელიც არის, შეიძლება ჩაირთვალოს ალბანურად. და აი ამისთვის ჭირდებათ ეს თემა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში კი განმარტავენ, რომ ქართულ-აზერბაიჯანული კომისია დემარკაცია დელიმიტაციის საკითხებზე მუშაობას განაგრძობს და კონკრეტული გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია. ამ ეტაპზე ჩვენ ვეცნობთ საქმეს და მიმდინარეობს შიდა უწყებრივი მუშაობა და როდესაც დასრულდება შიდა უწყებრივი მოკვლევა თუ რა მდგომარეობაა და რა მდგომარეობაში ჩავიბარეთ ჩვენ ეს საქმე წინა ხელისუფლებისგან, ამის შემდეგ შემიძლია გესაუბროთ შემდეგ ნაბიჯებზე. საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის საზღვრების საბოლოო დადგენამდე სადავო ტერიტორიაზე მონასტრის უძველესი კელიები დანგრევის პირასაა, თუმცა შექმნილი ვითარების გამო მათი რესტავრაცია ჯერ ვერ ხერხდება. ეს კურორტებზე სათხილამურო სეზონის გახსნისთვის ემზადებიან გუდაურში ბაკურიანსა და მესტეაში საბაგირო დეკემბრის ბოლოს ჩაირთვება. სეზონისთვის მზადება თბილისში ექსტრემალური სპორტის მოყვარულებმაც დაიწყეს. თოვლის საფარი მთაში ჯერ სათხილამურო საკმარისი არ არის, თუმცა სინოპტიკოსები მთაში თოვლს პროგნოზირებენ. როდის გაიხსნება სათხილამურო სეზონი და რამდენ ტურისტს ელოდებიან სამთო კურორტებზე ჩვენი მომდევნო სიუჟეტიდან შეიტყობთ. სამი წლის სანდრომ თხილამურზე სრიალი შარშანი სწავლა. მაღაზია მაგელანში დედამ მიიყვანა. პატარა სპორტსმენი სათხილამურო სეზონისთვის ახალ აღჭურვილობას არჩევს. საღმართზე არ სრიალობდი. მოკიდევდე გერდაიზე. დავიღოთ თხილამურები. სპორტულ მაღაზიებს სანდროს მსგავსად სხვადასხვა ასაკის სამთო სპორტის მოყვარულები სტუმრობენ და სათხილამურო სეზონის გახსნისთვის უკვე ემზადებიან. უფრო მეტად ხალასი ფერებისკენ გადაიხარა ხალხი ის ძველი დამოკიდებულებები რაც იყო თქვა იგივე მუქი ფერები და ასე შემდეგ ეს შეიცვალა რა ეს წარმოდგენები. სეზონის მოახლოვების მიუხედავად გუდაურში ბაკურიანსა და მესტეაში საკმარისი თოვლი ჯერ არ მოსულა. სინოპტიკოსების თქმით ბაკურიანში თოვლის საფარი 6 სანტიმეტრს აღწევს, ხოლო გუდაურში 55-ს. თოვლი არ არის საკმარისო ზამთრ სეზონი გაიხსნა. მიხედავდა იმისა, რომ აქაურობა არის მზად იმისთვის, რომ ტურისტი მიიღოს ყველანაირად. თოვლი არ გვიწყობს ხელს ზამთარი რატომღაც. თოვლზეა დამოკიდებული თუ მოგვივა კარგი თოვლი, ძალიან მალე გაიხსნება უკვე საბაგიროები. ტურისტულ ზონაში ადგილობრივების სტუმრების მისაღებად უკვე მზად არიან. ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში გასულ წელთან შედარებით 30%-ით მეტ ტურისტს ელოდებიან. 20 დეკემბრის შემდეგ პირველი თოვლი როგორც კი მოვა სამთის კურორტებზე, სეზონის გახსნა შესაბამისად მაშინ მოხდება. კურორტები მომზადებული ხდებიან ამ
მნიშვნელოვანი სეზონის დაწყებას. აშენდა სხვადასხვა ახალი სასტუმრო, როგორც გუდაურში, ასევე ბაკურიანში. მესტია სრულად ფუნქციონირებს, ველოდება სტუმრებს. ველოდებით სტუმრებს, როგორც ბაქოდან, აზერბაიჯანიდან, ასევე სომხეთიდან, უკრაინიდან, რუსეთიდან, პოლონეთიდან, პრიბალტის, ბალტის ქვეყნებიდან. ტურისტული სეზონი დეკემბრის ბოლოს დაიწყება და მარტის ბოლომდე გასტანს. მიუხედავად თოვლის სიმწირისა, გუდაურის და ბაკურიანის სასტუმროებში იანვრის ბოლომდე ადგილი არ არის. ახლა კი კულტურა ფოლკ რადიო 4 წლისაა. 2008 წლის 15 დეკემბრიდან მაუწყებლობს ხალხური შემოქმედების თემოშებს მსმენელი 24 საათის განმავლობაში ტალღაზე FM 99-სა და 3-ზე ისმენს. რადიოს იუბილე დღეს საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში აღინიშნა. ანუკა მორვანიძე ფოლკ რადიოს ეთერიდან მსმენელს ესთეტიკასა და სილამაზეზე კვირაში ერთხელ ესაუბრება. მარი ხუნდაძე კი კულტურის მნიშვნელოვანი თემების შესახებ გვიყვება. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ასეთი რადიო, რომ არსებობს იმისთვის, რომ გაიგოს ახალგაზრდა თაობამ და არა მარტო მათ, როგორი მდიდარი კულტურა გვაქვს, როგორი მუსიკალური ჰანგები გვაქვს და საერთოდ ვინ ვართ, საიდან მოვდივართ და სად არის ჩვენი ფესვები. ჩემ გადაცემაში მოდიან სტუმრები, რომლებსაც აქვთ დიდი გამოცდილება ამ სფეროში, დიზაინერები, ესე ვთქვი, მოდელები, ესე ვთქვათ, ამ სფეროში ვინ გაგიხარდებათ ყველა. თუნდაც იგივე ფეხსაცმლის დიზაინერები მოდიან, კოსმეტოლოგები, ვიზაჟისტები, სხვადასხვა ესე ვთქვათ კომპანიების მფლობელები. უკვე ერთ წელზე მეტია ფოლკ რადიო განახლებული ფორმატით მაუწყებლობს. გასული წლის ნოემბრიდან 10 გადაცემა საზოგადოების ცნობილ სახეებს მიყავთ. ფოლკლორის ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი უშიკიშვილი ამბობს, რომ ამ ხნის განმავლობაში მსმენელის გემოვნების დახვეწასაც ზრუნავდნენ. იმით ძალიან საინტერესო საარქივო ნიმუშებს, ბევრი საინტერესო მომღერლის, შემსრულებლის, ავტორის სხვადასხვა მუსიკის, ასე ვთქვათ, ფონდი შეიქმნა ამ ადამიანების, იმიტომ რომ ჩვენთან არა მხოლოდ ხალხური მუსიკა, არამედ ჩვენ უკვე დავიწყეთ ცნობილი კომპოზიტორების, ასე ვთქვათ, დღეს მოღვაწე, ასევე გარდაცვლილთა, ასე ვთქვათ, მუსიკალური ნიმუშების პოპულარიზაცია. რადიოს ეთერით ქართული ფოლკლორის ნიმუშები 24 საათის განმავლობაში ისმის. ფოლკ რადიო საზოგადოებას მსოფლიო ფოლკლორის ნიმუშებსაც აცნობს. 4 წლის იუბილე დღეს ფოლკლორის ეროვნულ ცენტრში აღინიშნა. დაბადების დღე რადიოს ანსამბლ აშარელას წევრებმა სიმღერით მიულოცეს. რადიო ჯერჯერობით მხოლოდ თბილისსა და დედაქალაქის შემოგარენში მაუწყებლობს. სულ მალე კი რადიოს მსმენას საქართველოს ყველა კუთხეში შეძლებენ. ნაჭრაფნების კონკურსი თბილისში, რუსთაველზე, ძველი საბაგირო შენობაში დღეს სტუდენტების უბის წიგნაკის ჩანახატები გამოიფინა. 100 ნაჭრაფნიდან ჟიური 3 საუკეთესო გამოავლინა, რას და როდის ჭრაფნიან სტუდენტები ყველაზე ხშირად. ჩვენი სიუჟეტი კონკურსის შედეგებზე. არ არსებობს ხოლმე რომელიც ჭრაფნის გარეშე იწყებოდეს. თარხან მაღრაძე იმ კონკურსის წევრი იყო, სადაც საუკეთესო ნამუშევარი არც ნახატებს, არც პროზაულ ნაწარმოებებსა და არც პოეტურ კრებულებს შორის უნდა გამოევლინათ. საუკეთესოდ ამ კონკურსზე 3 ნაჭრაფნი უნდა დაესახელებინათ. ესეთი კონკურსია, რომ ნიჭზე ზოგადად ესე